აი ჩვენი წინაპარი ეგრე წამოვიდა რა, იქ დაბლა ცხვარი და ხაყავდა ზეინა თვითონ ცხოვრობდა. წვალა ცოტა რაღაც ეგრე როგორი ლამაზი ციხე დადგა, თავისი გალავნის, იომა, ისრომა, ილოცა და საკუთარი რეზიდენციები მოგვიწეს მეთქი ჩვენ ვაწინავრება, კერძო სახლები გვაქვს ეზოებით, კარებით შენივრად. მოულა და პატრონობა უნდა სხვალ არაფერი და ხელის განძრევა. ეხლა ახალი ისტორია აქვს სოფელს 44-დან 1944 წლიდან, იმიტომ რომ აკაური მაცხოვრებელი სუყილა გაასახლეს სტალინმა და ბერიამ შუა აზიაში და მთიულეთიდან ძირითადად და ჯავახეთის სოფლებიდან ჩამოასახლეს. ახალი მაცხოვრებლები ვართ 44-დან. ეს ჩამოსული ხა 200 ოჯახზე მეტი იყო. მაგრამ არ ქონათ თავისად ვერ მიიღეს და ვიდიოდნენ რა, გარბოდნენ და გარბოდნენ. ზოგი გამარჯვებაში მეორე წავიდა, სადღაცაც ზოგი მთიულეთში დაბრუნდა ისე უკან. არჩენილები ვართ ჯერჯერობით. ამ ბოლო დროს ცოტა ახალი ხეხილი მოშემოვიტანეთ, აი ქლიავი და რაღაც იმას გაუჩდა ისევ რაღაცები შევწავლეთ თორე. აი ძველი ხილი რაც არის, არაფერს წამალი არ უნდა. ხეხილის მაღები ქონდა თავარებელი, ჩირსაკეთებდნენ ჩირებს. ეხლა თუთიხმელი განთქმულია, ბევრი იყო თუთის მაღები ქონდათ, ბევრი ბაქმას აწარმოებდნენ, ჩირები ბევრი ქონდათ. გაქონდათ შუა აზიაში, იქით ქვეყანაში, იქით აქეთ. აი 44-დან მოკვდა მაგ ბაღების ცხოვრება, იმიტომ რომ იხალს უკვე იცოდნენ რა უნდა ეკეთებინა და ეს ჩვენი ხალხი მთიულეთიდან რომელიც ჩამოასახლეს, ანუ მთიულეთიდან მებაღეობა არ იცოდნენ ხალხი. ის იყო მთის ხალხი, ცხვარი, ძროხა, საქონელი და ქერი და ხორბალი რო დაეთესათ. მებაღეობის კულტურა არ ქონდათ და მითუმეტეს 10 წელი დაჟე მეტი, 15 წელი 200 ოჯახი ჩამოასახლეს, 220 დაჟე მეტი 220-ო და აქედან 40 ოჯახიც აღარ არის დარჩენილის. გული არ უდგებოდათ, გაქცევაზე იყვნენ, თავისი არ ეგონა, თავისი მიწა არ ეგონა და გულს არ უდებდნენ ამ 15 წელიწადში. სათავეც მოიგრა არხის და იშალა. ო იშალა, რომელიც აი გული დაგწყდება რა, აღდგენა შეიძლება თავისუფლად.